საღამოშვიდობის მეგობრებო, ეთერშია გადაცემა მარილი გემოვნებით და დღეს ჩვენთან სტუმრად არის მომღერალი ნინო ძოწენიძე. გამარჯობა, როგორ წამდებით? გამარჯობა. მე და ნინოს გვაქვს ძალიან დიდი ისტორია, ადრე მუშაობდით ერთად, უკვე 12 წელია. 12 წელი გავიდა და გამეხარდა ძალიან შენი ნახვა. მეც ძალიან გამიხარდა, მიხარია რომ ჩემთან ხარ სტუმრად. მაინტერესებს ერთი როგორ კერძებს ამზადებ. ნახოთ, არ ვიცი, შენ როგორ ხარ სამზარეულოსთან ზოგადად სახში ვინაკეთებს საჭმელს? იცი რა, მე ვიცი და კარგად გამომდის კეთება სხვათა შორის, მაგრამ ნუ ჩემი მეუღლე უფრო განსაკუთრებულად უკეთესად, უფრო ეს ექსპერიმენტები უყვარს, რაღაცა უფრო ალამაზებს ხო. მე აი უფრო ქართული კერძები, ჩახოხბილი რაღაცა ეს ლობიო, ჩაშუშული, იმიტომ მე ხორცი მიყვარს ძალიან სხვათა შორის და ამ ბოლო დროს ესეც რაც აქტებს, ორაგულიც. ჩვენი მთავარი გმირი. დავასპოილერე უკვე. დავასპოილერებ ჩვენი მთავარი გმირი არის ეს ორაგული, არ არის ეს ქართული კერძი, არის უფრო რაღაც მოიტალიურო, მოფრანგო, ევროპული სამზარეულოს რაღაც წევრებში გავიყვანდი ამ კერძს, რომელსაც გავაკეთებთ სიმინდით და ყაბაყით და დავუმატებთ რაღაც სუნელებს, ორაგულს მოვხარშავთ. ძალიან საინტერესო რაღაცა ჩანს. ხოშეს ძალიან მიყვარს რომ ესეთი ტექნიკა მომზადების საქართველოში არ არის დამკვიდრებული, იმიტომ რომ გვაქვს ძალიან ბევრი ღვინო, როგორც ვიცით და მაგრამ ღვინოშია რაღაცების ხარშვა, მოყვანა, соусების კეთება თუნდაც ღვინით არ გვაქვს სამწუხაროდ. რაც შეეხება ინგრედიენტებს, გვაქვს ქინძის თესლი, გვაქვს ტიმიანი, ეს არ არის აუცილებელი, შეგიძლიათ ნებისმიერი სუნელები დამიქსოთ, რომელიც თქვენ გიყვართ. ამ ყველაფერს დავამატებ ღვინოში, აქედან გამომდინარე რა გემოც მოგწონთ. შეგიძლიათ ჩაამატოთ და თვითონ კერძი მიიღებს, ორაგული მიიღებს ამ გემოს. გვაქვს ცოტა შავი პილპილი, გვაქვს კაპერსი, ესეთი მწვანე. ისინი გიყვარს? რა ვიცი. დამლაში. ერთი რა. არა, კი ვიცი, მაგრამ თუ მიყვარს არ ვიცი. არა, აია. ეს მოუხდება. ამის მაგივრად შეგიძლიათ გამოიყენოთ დაუშვათ ჯონჯოლი. ასევე გვაქვს სიმინდი, ყაბაყი, ნიორი, ქინძი, დაფნის ფოთოლი. და ეს არის მდოგვის მიკრო, რომელიც მე გავაფორმებ ჩვენს კერძს. ძალიან უხდები დიმუს სამზარეულოს, იცი? მე რა ძალიან კარგი. ესე იგი პირველ რიგში რაც გავაკეთე, ეს უკვე წინასწარ გავამზადე, მე მომხარშე სიმინდი. ყვითელი სიმინდი მირჩევნია, უფრო ლამაზი ფერის. ნუ გემოც უკეთესი აქვს. გემოც ცოტა უფრო ტკბილი არის, ამ კერძს უფრო უხდება. მოდი რა ვქნათ, იცი? ყაბაყი დავამუშავებ. ისე მოვაჭროთ. ესეც მოვაჭროთ. ისე. არა ესე გვერდი მოვაჭროთ. ეს მე ვთვლი. შენი საყვარელი ქართული კერძი რა არის, აბა მოგვიყევი. მე როგორც იმერელი, ჭადი, ნიგზიანი ბადრიჯანი, ოღონდ უნდა იყოს, იმიტომ რომ აი, სადაც მივდივარ, აი, ყოველთვის ვაკვირდები რა, თუ ბადრიჯანი არის გემრიელი რესტორანში, ანუ კაფეში, აი, ყველაფერი გემრიელია, იმიტომ რომ აი რაღაცა განსაკუთრებულად ჭირდება შეკმასვა, ხო? რაღაცა ეს სუნელებით და ამიტომ მგონია რომ ჩემთვის ერთ-ერთი საყვარელია. კიდე მიყვარს ძალიან ქათმის გულღვიძლი, ოღონდ ისიც კარგად. ქათმის გულღვიძლი ძალიან. და წიწილად ყემალში. მე მგონი ეს რაღაც ცუდი გამოვიდა? რა, ეს? ეს პატარა. არ ვინდა რაც. მანქანა შეგიძლიათ შეჭამოთ. კარგი. всё. კიდე ესა? გვაქვს ყაბაყი. არა, მე აღარ გვინდა სიმინდი გვაქვს, შეგიძლიათ შუალედზე. და მიყვარს კიდე იტალიური სამზარეულო, იმიტომ რომ ჩემი მეუღლე აკეთებს საოცრად. არა. ქუთაისელი იტალიელია. ქუთაისელი იტალიელიც. და იქ ხო ჭამა ესე გიჟი იტალიაში ახლა ვიყავ ბოლოს ნეაპოლში და მართლა მივხვდი რომ აი ჩვენ მათ ფონზე ვართ ბრიტანელები, ოღონდ გიჟები არიან მართლა. თან დილიდან ეგარი რომ ხო რა ვჭამოთ. დღეს გამოვიყენებთ ამ კერძისთვის მარნაველის რქაწითელს. არის თეთრი მშრალი ღვინო, ზოგადად მარნაველს აქვს ძალიან ბევრნაირი ვაზის ჯიშები და შეგიძლიათ არჩიოთ თქვენ რომელიც უფრო მოგწონთ, მაგრამ არჩიეთ თეთრი ღვინო, არჩიეთ მშრალი აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ბევრ სიტყვას მიცემს და ბევრ შაქარს მიცემს კერძს. ნახევრად ტკბილი ღვინო. სიმინდი იყოს და თბილი.
კითხვა. უნდა მოხარშო ღვინოში ორაგული. ხო, იქნებ ცივი უნდა იყოს. ხო, ცივი უნდა იყოს, რომ ცოტა უფრო დიდი ხანი ადუღოთ ღვინო. უფრო კარგად დაცხეს. კარგად დაცხეს ზაფხულში. როგორ მაინტერესებს როგორი კერძი გამოვა საბოლოო ჯამში. როგორი კერძი გამოვა საბოლოო, როგორ ფიქრობ, როგორ? ეხლა მე მივხვდები როგორი ხელი გაქვს შენ. აუ, კოშმარი. ხო და ხო. გაიხსნა ღვინო. გაიხსნა, მორჩა. კინო. არა, ჩვენ მინდა რომ პირველ რიგში მოვხალოთ ჩვენი სუნელი. რაც სუნელები არის, როცა ხალავ ამას ქვაბში ხსნით გემოს. აძლევს არომატს, ამას ვიზამო და დადგება აქ სერიოზული არომატი. ცოტა ქინძის თესლები ჩავამატოთ. ცოტა, ძალიან ცოტა ტიმიანი. იმიტომ რომ საკმაოდ მძაფრი ტიპია. ქინძი მეტი შეგვიძლია. ქინძი ზოგადად მიყვარს საერთოდ ყველაფერს უხდება რა. ქინძი, რაღაცნაირია ქინძი რა. ნუ ყველაფერს არა, მაგრამ კი, ნუ ყველაფერს რა, ქართულ საჭმელს უხდება. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან სპეციფიკურია, ბევრს ვიყენებთ ქინძს და კი, ეს რა მნიშვნელოვანია მოხალვა. აი ამ დროს მართლა ეს სურნელი ისე დატყიალდება ხოლმე. ვინც არ ხალავთ სახში სუნელებს, აუცილებლად მოხალეთ სახში სუნელები. ხო, ეს მე არასოდეს არ გამიკეთებია. მოხალვა? ხო. ხო, მნიშვნელოვანია. ანუ სკდებათ ამან ფორები აქვს და დახურულია ეს თესლი. რა ხალავ, იხსნება სუნელზე, კარგი სუნელი. უფრო მძაფრი ხდება. ხო. შენც გიყვარს ხო ჭამადინა? მიყვარდა. მაინც ვაკეთებ უკვე იმდენად აღარ. ხო, ადრე ძალიან მიყვარდა და მე ვაკეთებდა სინჯა ახლა. ხო. ესე საერთოდ აბა ესეც მითია? შიერი რო უნდა იყოს, საჭმელს რო აკეთებ? კი. ნაჭამი უნდა იყოს. რა? ანუ წარმოიდგინე, შიერზე მოგწონს ყველაფერი, ლოგიკურად მივყვეთ რა, შიერზე რასაც გეძმა ქია და გინდა ჭამო და ნაჭამზე იმაშვები რა. რაღაცა შენ ძალიან ის შენებური ისა გაქვს ეს ლოგიკა. არ არის ეგ სწორი. მე ვფიქრობ არ არის ეგ სწორი. არა მშიერი. ნინო Dzotsenidze. არა. ამდელი გადაცემის სლოგანია. მე ზოგადად საჭმელს არ ვაკეთებ, მაგრამ მე ვაკეთებ, როგორ არა, მაგრამ შიერი რო ვარ, უკეთესად გამომდის, უფრო გემრიელი გამომდის. ნუ მე ესე. ნუ კაი თუ გამოგდის, კარგია. ამაში ჩავასხათ ახლა ღვინო. ცოტა ხანი უნდა აბადუღოთ, რომ ეს გემოები გაუჯდეს და თან აორთქლეს ალკოჰოლი, იმიტომ რომ ალკოჰოლის გემო არ გინდა. ეს გადავდეთ ცოტა ხანი უკან. ეხლა სანამ ის დუღდება და ორთქლება, შეგვიძლია გავამზადოთ ჩვენი გარნირი ამ კერძის, რა. გარნირი რა არის? სიმინდი, რომელიც გვაქვს, ჯერ დავსვით ცოტა ზეითუნის ზეთონა და ცოტა სიმინდი. აბაღს დიდად ზოგადად ბოსტნეულს ევროპულ სამზარეულოში აი ძალიან ცოტა ცეცხლი ჭირდება, რა თერმული დამუშავება ჭირდება ოდნავ. და ანუ სიმინძე რა თქმა უნდა მოხარშვა ჭირდება, მაგრამ აი ყაბაყი, სტაფილო, ესეთი რაღაცები თუ სოუსს არ აკეთებ და სოუსში არ მიდის, ძირითადად არის აი ძალიან ფრეში და ახალი და უბრალოდ გათბობა გინდა ამ რაღაცებში. და ამას ჩავამატ მე ყაბაყი, ცოტა წყალი. ამ წყალში ეს მოვიდეს ყაბაყი და ჩვენი სიმინდი. მანდაც ღვინო უკვე აღარ შეიძლებოდა, ხო? აქაც შეგვიძლია ცოტა ღვინო მიწვი. აი? აჰა. არა, მოუხდება. რატომაც არა. და ამ წყალშივე ჩავამატოთ ცოტა ნიორი. ეს არის ძალიან მსუბუქი კერძი, არის ესე ძალიან საზაფხულო, იმიტომ არაფერს დიდად არ წვავთ, ყველაფერი არის ძირითადად მოხარშულ რაღაცნაირად. ძალიან რაღაც საოცარი უკვე სურნელი დგას. ჯერ არა, გოგო. ნუ ეხლა დგას უკვე და. ცოტა მარილი, ასე თქვი. კი, მარილიც რა თქმა უნდა. ბოლოში არის ესეთი ფრანგული ტექნიკა კარაკი. კარაკი არის საფრანგეთის ყველგან. კი. ამ კარაკით გავაკეთებთ ესე ცოტა scale sauce, ამისას ნივრიანს. ამაშივე პირდაპირ დავჭრით და ბოლოში დავუმატებთ ცოტა ქინძს, რა. კარაკი ცოტა რო შესქელდება ამაში, ნახე როგორია. ანუ ჩავხედოთ მეგობრებო. მე დავთ ცოტა რო გასქელდება, აი ცოტა სისქეს რომ მიიღებს. შეგვიძლია გავაჩეროთ ეს და ეს ფაქტია რომ მზად არის, უბრალოდ წვანილი აქვს დასამატებელი და მივხედოთ ჩვენ ორაგულს. ორაგულს რაც შეეხება ამ კონკრეტული კერძისთვის ორაგულს უნდა მოვაშოროთ კანი. იმიტომ რომ კანს თუ ჩადებთ ცხელ წყალში, ეგრევე შეიკვრება და ხორცი გახდება. ხო. ავიკეთ ხელთათმანი. ორაგულს კანი რომ მოვაშოროთ, აქ ბოლოდან ვიწყებთ, კანამდე ჩავდივართ.
და მე მოყვებით უბრალოდ კანს ესე მოკიდებ ხელი მოყვები და მიყვები ბოლომდე და ჩამოდის ის თქვენი კანი ეს განსხვავებით მე ისე მიყვარს კანი შემწვარი კი მოხარშული კანი არ გესიამოვნება არც გემოზე არც იგივე პრინციპით აკეთებს ხო და ჩავდოთ პირდაპირ ჩვენს ღვინოში ეს დაახლოებით 6 წუთი ჭირდება და მეტი არ ჭირდება სანამ ველოდებით ხარ გესიამოვნება გრილი რამე კოკაკოლა ეს იხარშება ფაქტობრივად მზად არის ხო გამალე მოიხარშა შეგვიძლია გადავიდეთ სერვირებაზე ამასობაში რაც შეეხება ჩვენს სერვირებას ჩვენი გარნიერი კიდე ცოტა გავაცხელოთ და აქვე შეგვიძლია უკვე დავუმატოთ კაპერსი სანამ ცხელდება ცოტა ესე ჩავყაროთ ბევრი არ გინდათ ბევრ სიმჟავეს ვიცემს შეგვიძლია დავუმატოთ ცოტა ლიმონი კი ლიმონი ხდება ზოგადად და ეს ერთხელაც წამოვადუღოთ კიდე უფრო შევასქელოთ ჩვენი соуსი სულ ბოლომდე თან ეს კაპერსი უკვე გაუშვებს თავის გემოს შეიძლება ეს ჩაჭყლიდოთ ხელით ცოტა ასე სუნიაკ საოცარი ძალიან კარგი კინძიც ახლა რაღაცას მისცემს და კინძი ეგრევე პირდაპირ ფრეშად соуსი რო ცოტა შესქელდება აუმატოთ არ მოგერიდოთ არ არის რთულად გასაკეთებელი არა საერთოდ არ არის რთულად გასაკეთებელი თან ცოტა სწრაფიც არის შემდეგ ეს ჩვენი გარნიერი გადავიტანოთ და ლამაზიც არის ხო ლამაზია და შავთებს მოუხდა და ზევიდან შეგვიძლია უკვე დავასერვიროთ ჩვენი ორაგული ხელად ამოვიღოთ არ გაგვითხრდეს ასე დავადოთ თავს ამას შეგვიძლია ცოტა კიდე ჩვენი соуსი დავასხათ და ბოლოს გავაფორმოთ დოგვის მიკრო წვანი ცოტა შესაჭმელად რო გენანება ისეთი ლამაზი და საინტერესო და ისეთი ავსინჯოთ სურნელი კიდე საოცარი დგას და ალბათ გემოც კიდე საოცარი ეს არის მარნაველის ხიხვი თეთრი მშრალი ხიხვი როგორი სახელია საინტერესო ხიხვი გვითხრით თქვენი აზრი ჩვენს უგემრიელეს კერძზე მერად ლამაზია რომ ცოტა მენანება გავაფუჭო გავაფუჭო რა თქმა უნდა ძალიან გემრიელია ხო მართლა საინტერესოა მე არ მეყვარს ტყუილი ვერ ვიტყუები ხოლმე მართლა ძალიან გემრიელია დიმუ არ ვიცი საოცარი ხელი გაქვს დღეისათვის სულ ეს იყო გამოვწერეთ ინსტაგრამზე, იუთუბზე, ფეისბუქზე, ყველა ინტერნეტ არხზე და ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს შემდეგ შაბათს. კარგი დღე და კარგი თვე. გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს.